მე ვარ ვახო ვახტანგიშვილი, კომპანია Livingstone ის დამფუძნებელი და აღმასრულებელი დირექტორი. ჯიპაში კითხულობ კურს IT და ვებ პროექტების მართვასთან დაკავშირებით. კურსის ფარგლებში სტუდენტები შეისწავლიან თუ როგორ უნდა შექმნან digital პროექტები, იდეის მოფიქრებიდან პროექტის მოკაფების და ეგრეთ წოდებული რასკადროკების გაკეთებით დაწყებული უკვე შემდეგ პროექტის დასრულება, მარკეტინგი და გაშვება. ასევე ყველა მოიცავთ ყველა იმ მნიშვნელოვან კომპონენტს, რაც აუცილებელია იცოდეს თითოეულმა სტუდენტმა იმისათვის, რომ გაუადულდეს ურთიერთობა როგორც დიზაინერთან და დეველოპერთან. და რა შეიძლება ეს ვთქვათ, ხარისხიანი, გემოვნებიანი და უკვე ასე ვთქვათ, შედეგიანი პროექტები მიიღოს. რაც შეეხება შედეგებს, არის ბევრი სხვა ასე ვთქვათ მოდელი, რომელსაც საერთაშორისო კომპანიები გამოიყენებენ ამ ასე ვთქვათ კონკრეტული პროექტის შედეგიანობის შეფასებისთვის. ჩვენ ამ კონკრეტულ საკითხებსაც შევეხებით, იმისათვის რომ მოხდეს უკვე რეალურ დროში კონკრეტული პროექტის ასე ვთქვათ შედეგის შეფასება და ცვლილებების განხორციელება იმისათვის, რომ კიდევ უფრო წარმატებული იყოს. რაც შეეხება იმას, თუ რას მიიღებენ სტუდენტები ან ჩვენი კურსის გავლის შემდეგ, მათ შეექნება შესაძლებლობა მიმუშაონ როგორც მედია, ასევე IT კომპანიებში პროექტების მართვლად, გარკვეული კუთხით რაც ბიზნეს ანალიტიკოსის ეს ვთქვათ სკილებსაც შეიძენენ და ეცოდინებათ თუ როგორ ხდება IT და ვებ პროექტების შექმნა, გაშვება და შემდეგ უკვე მისი შეფასება წარმატების მხრივ.